Benidze, რომელიც სახელით ერთადერთი იყო, რომელიც სახელით მოიხსენია პარლამენტის თავმჯდომარემ და განსაკუთრებული კრიტიკის საბაბად იქეცით თქვენ, იმიტომ რომ თქვენ სახელობიდან დაიცავით ნიკა გვარაბია და თქვა რომ უკადრებელი იკატრეთ თქვენ. საღამოშვიდობის პირველ რიგში მივასალმები რუსთავის მაყურებელს. ნიკა გვარამიას სტატუსზე როგორც ჩანს მოგვიწევს მაინც რაღაც პატარა კომენტარის გაკეთება, თუმცა მათ მოგვიანებს ნიკას რომ საბაბი იყო, უბრალოდ რომ ნახეთ რომ თავდასხმა არათა სამთავრობო სექტორზე მანამდე დაიწყო და კიდევ უბრალოდ ერთი საბაბი მიეცათ რომ ერთხელ ამასაც განმარტავ, იმიტომ რომ ნიკა გვარამიას ჩემი დაცვა არ ჭირდება და მithumetes ჩემი კომენტარი ამასთან დაკავშირებით ზუსტად ამ ფორმატში არ იყო, მაგრამ ამაზეც კომენტარს გავაკეთებ, უბრალოდ დიდი სურათი რო არ დავკარგოთ, ნამდვილად ეს არის პირველ რიგში შეტევა სწორედ არ სამთავრობო სექტორზე და პატარა ასე ვთქვათ ანატომიას შემოგთავაზებთ, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. ხო, წელს პირველად ვხედავთ ასეთ უპრეცედენტო შეტევას არასამთავრობო ორგანიზაციებზე და ნამდვილად დავეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ეს არის კოორდინირებულად კონკრეტულად სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე მიმართული და საიდან დაიწყო ეს ჯერ კიდევ? დაიწყო საიას კვლევიდან, როდესაც საიამ საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებაზე გამოაქვეყნა კვლევა და ამ კვლევაზე რეაგირება იყოს ცესკოს თავმჯდომარის მხრიდან და საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან, რომ თურმე საი არის არაპროფესიონალი და არაკომპეტენტური და ასე შემდეგ. ამას მოყვა თავდასხმები ქალბატონი წულუკიანის მხრიდან უკვე ამავე თემაზე უწყებათა შორის კომისიაში და შემდეგ 13 სექტემბერს, როდესაც სამართლიანმა არჩევნებმა ჩვენ გამოუქვეყნა ჩვენი პირველი შუალედური ანგარიში და შეფასება წინასაარჩევნო გარემოსი, ამას მოყვა უკვე 14 სექტემბერს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის ბრიფინგი, სადაც პირდაპირ მიზანმიმართული დისკრედიტაციის მცდელობა იყო სამართლიანი არჩევნების, სრულიად დაუსაბუთებელი და არათანმიმდევრული ბრალდებები ისმოდა და რატო? იმიტომ რომ ჩვენს ანგარიშში გავაკრიტიკეთ ის ორი გადაწყვეტილება მარეგულირებელი კომისიის, რომელიც ამ წინასაარჩევნო გარემოს ეხებოდა და ჩვენი აზრით გარკვეულწილად ნეგატიურ გავლენას ახდენდა ამ წინასაარჩევნო გარემოზე. ანუ ეს თავდასხმები ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ იყო ჩვენთვის შესამჩნევი, უბრალოდ მაშინ ამას ჰქონდა მხოლოდ ძირითადად არჩევნებში და საარჩევნო პროცესში ჩართული ორგანიზაციების და ადმინისტრაციული ორგანოების მხრიდან სახე, მაგრამ კოორდინირებული სახე კამპანიის სახე არ ჰქონდა, კოორდინირებული სახე ჰქონდა, მაგრამ თლადასეთ სახეს ჯერ არ იყო, თუმცა მაშინაც უკვე იკვეთებოდა კონტურები, რომ აი თქვენ პოლიტიზირებულები ხართ, დაახლოებით ეს მესიჯი იკვეთებოდა უკვე. და შემდეგ რა მოხდა? შემდეგ მოხდა ის, რომ ამ ჩანაწერებს, რაზეც საუბრობდით, ხო, ჩანაწერებზე რეაგირებ და არასამთავრობო სექტორის მხრიდან იყო საკმაოდ მკაცრი და სერიოზული, სწორედ 1 ოქტომბრის განცხადებით, და ამას მოყვა მიზანმიმართული კოორდინირებული თავდასხმა უკვე მართველი პარტიის პრაქტიკულად ყველა წარმომადგენლის მხრიდან, ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან. ეს დაიწყო ისევ ბატონმა კობახიძემ ამავე სტუდიაში ზუსტად ერთი კვირის წინ, და ნუ შემდეგ მოყვა ქალბატონი წულუკიანის განცხადებები და არ ვიცი პრაქტიკულად არ დარჩენილა არავინ ქართულ ოცნებაში, ვისაც ამაზე განცხადება არ გაუკეთებია. და მასთანაც ეს გასაუბრობდა ინტერნეტით. დიახ, ხო, ამაზეც მოგახსენებ. თურმე არასამთავრობო სექტორი არის რაღაცა პოლიტიზირებული, ეს იყო ძირითადი მესიჯი მათი მხრიდან. ამას ჰქონდა ცალსახა კოორდინირებული თავდასხმის სახე და რა იყო მიზანი? მიზანი იყო ის, რომ სასწრაფოდ ყურადღება გადატანილიყო იმ მწვავე თემებიდან, რომელზე სწორედ ჩვენი განცხადება საუბრობდა და მათ იგრძნეს, რომ ეს იყო საკმაოდ მწვავე განცხადება და როგორც ჩანს, ზუსტად მიზანში მოხვდა ეს განცხადება, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ პრობლემებზე საუბრობდით ჩვენ მართლა და ჩაირთო დაახლოებით იგივე სახის რეჟიმი, როგორი რეჟიმიც ირთვება ხოლმე ყოველთვის, როდესაც ბატონ ფარცხალაძესთან დაკავშირებული სხვადასხვა ხმაურიანი საქმეების შესახებ მიმდინარეობს საუბარი. ხო, მუდმივად ხელისუფლების წარმომადგენლები ცდილობენ ფარცხალაძესთან დაკავშირებული საქმეების ჩაფარცხვას და სწორედ ამას ემსახურებოდა ეს შეტევაც, მათ შორის რომ სასწრაფოდ ყურადღება ძირითადი საკითხებიდან გადატანილიყო რაღაც სხვა თემაზე და ისე მოეჩვენებინათ საზოგადოების თვალში, რომ თითქოს არასამთავრობო სექტორი არის დღეს მთავარი პრობლემა საზოგადოებისთვის. და სწორედ ამ აქ დაიბადა ჩვენი ეს სლოგანიც, არ ჩაფარცხო, და სწორედ ამიტომ ვცდილობდით და ვცდილობთ, რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ დავაბრუნოთ იმ ძირითად დისკუსიაში, არა იმ დისკუსიაში, ახლა მე ფაშისტი ვარ თუ არა, რომელიც კი ბატონო ამაზეც შეგვიძლია ვიმსჯელოთ, მაგრამ არასერიოზულია, არამედ იმ დისკუსიაში, რომელიც ხო
Teli politikure finansebis da kampaniis finansebis charcho kveqanashi moshlili ari ase gamodis da verasrulebs tavis funktsias tu ragats tsalke shavi qulabit xteba kidev damatebit khelisuflebis da finansebats martveli partiis da finansebas mashin rotsa martvel partias isedats vitsit rom gatskhadebuli da deklarirebuli finansebits 10 jer da 12 jer meti aks da kharjva vidre opozitsias ertad agebuls kho am sakitkhebze saubrobdit chven samangardishchi da saubrobit ratkmonda bev sva sakitkhse matchoris da არვიცი ეს ამ ანგარიშის გადაფარვის მცდელობა იყო თუ რაღაცა მცდელობა იყო იმისა რომ კიდევ ერთხელ იერეში მოტანილიყო და ამჯერად კონკრეტულად სამკვირვებლო ორგანიზაციებზე და კონკრეტულად ჩვენზე ახლა უნდა ვთქვა რომ ხდება თუ არა შეიძლება იმისა რომ პრევენციული ზომაც იყო ესე იმიტომ რომ მოლოდინი აქვს რომ შეიძლება ძალიან მძაფრი შეფასებები წამოვიდეს თქვენთან არჩევნებამდე და არჩევნების პროცესი როგორ გამართება არავინ არ იცის მით უმეტეს როდესაც ჩვენ კლევებს ვეხნობი სალომე ზურაბიშვილის პოზიციები ძალიან მკიფეა მე არ მინდა რომ წინასწარ რაღაც ეჭვის თვალსაჩინო განცხადებები ვაკეთებ თუმცა ნამდვილად ამეჭვებს და ამ კითხვებს ქნის რომ რატომ აინც და მაინც სწორედ არჩევნების წინასწარ ეს სერიოზული თავდასხმა მთლიანად არასამთავრობო სექტორზე, მათ შორის ჩვენზე, ჩვენმა ძალიან კარგად იციან, რომ არჩევნების დღეს გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სამკვირვებლო მისია და მთელი საქართველოს მასშტაბით შემთხვევით შერჩევით გამოვლენილ უბნებზე ყავს მიწარგზავნილი ჩვენი დამკვირვებლები, ჩვენ გვაქვს ხმების პარალელური დათვლის შედეგები, ანუ ყველამ ძალიან კარგად იცის ამ ქვეყანაში უკვე არ ვიცი 15 წელია, რომ სამართლიანი არჩევნების შედეგები არის ერთგვარი საზომი იმისა, რამდენად მართლა სამართლიანად ჩატარდა და რამდენად სწორად ჩატარდა არჩევნები და მათ შორის შედეგები როგორია, ხო? და ამაზე შესაძლოა იყოს ეს დარტყმა მათ შორის და ამ მიზანსაც შეიძლება ემსახურებოდეს. და ამასთან ერთად პრაქტიკულად ბატონი ყობახიძის განცხადებიდან, არ ვიცი, საათებიც არ იყო გასული, რომ ჩვენ დავინახეთ სოციალური ქსელების მეშვეობით, Facebook-ში აქტიური ანონიმური გვერდების მეშვეობით, რომელიც ახლა არ შექმნილა, გამოიყენება ტრადიციულად, როგორც ოპოზიციის დისკრედიტაციისთვის, ასევე ყველა კრიტიკული აზრის დისკრედიტაციისთვის, მაგრამ სოციალურ ქსელებში დაიწყო ის მიაღვარი, ჩვენ წინააღმდეგაც გამოიყენება პერიოდულად, მაგრამ ამ შემთხვევაში ზუსტად იმავე message box-ით, ასე ვთქვათ, დაიწყო მიაღვარი ამ შეტევების ჩემზე, ეკაზე, სულხანზე, რა ვიცი, თითოეულ ჩვენგანზე და რაღაცა ეს მათი ფული იხარჯება ამაზე, რომ ეს დასპონსორებული იყოს ეს კონტენტი და რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს, ეხლა ეს ჩვენ კი არ გვაზიანებს, უბრალოდ ეს ნიშნავს იმას, რომ სინამდვილეში ამ ანონიმური გვერდების უკან, ეს ანონიმური გვერდები ანონიმური კი არ არის, აჩენ სერიოზულ ეჭვებს, რომ ამ ანონიმური გვერდების უკან მდგომი ხალხი არის ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული ხალხი და სწორედ ისინი ერთი და იმავე message box-ით საუბრობენ. და ეს არის, რა თქმა უნდა, სახე იმისა, რომ აი შავი ფული, როდესაც ტრიალებს, ეს ასევე პოლიტიკური ფინანსები არის, როდესაც საარჩევნო კონტექსტში ამორჩეველზე მათ შორის გავლენის მოხდენის მიზნით და იგივე პარტიების დისკრედიტაციის მიზნით თუ სხვადასხვა აქტორების დისკრედიტაციის მიზნით იხარჯება ძალიან დიდი რაოდენობით ფული. ეხლა იქიდან თუ მოხდა აი ფონდში, საიდანაც ფინანსდება ესეთი კამპანიები ძალიან. ეხლა რაც შეეხება ამ ყველაფერს, მე უბრალოდ ის მინდა ჩემზე შეტევა და ვთქვათ, მე რო ვიღაცა ფაშისტს მეძახის, ეს ჩვენთვის ჩვენ არაფერს არ გვაკლებს ნამდვილად, მაგრამ ჩანს რომ პარლამენტის თავმჯდომარე მათ შორის ვერ იაზრებს საკუთარ პასუხისმგებლობას, როგორც ერთ-ერთი პირველი პირი ამ ქვეყნის. იმიტომ რომ მარტო მე და მარტო ჩვენ აქ წარმოქმნილი ადამიანები არ ვართ იმ ორგანიზაციებში. ჩვენს ორგანიზაციაში მუშაობს ათეულობით ადამიანი, რომელიც წინასაარჩევნო პროცესს აკვირდება მთელი საქართველოს მასშტაბით. და თითოეული მე თავს დავდებ, რომ თითოეული 70-ვე კოორდინატორი, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით დადის და ცდილობს ყოველი ფაქტის გადამოწმებას და ყოველი მონაცემის უტყუარობის და მართლაც მიუკერძოებლად მოწოდებას ჩვენ და მე, ეს თითოეული ადამიანი მართლა დემოკრატიის და მიუკერძოებლობის პრინციპით ხელმძღვანელობს და როდესაც ამ ადამიანებზე ხდება შეტევა პრაქტიკულად ეუბნებიან რომ თქვენი ორგანიზაცია არის მიკერძოებული. დიახ, პარლამენტის თავმჯდომარე თქვა რომ თქვენი ორგანიზაციები არ წარმოადგენენ სინამდვილეში სამოქალაქო სექტორს. როდესაც სამოქალაქო სექტორი არის სხვა რაღაც, თქვენ ხართ
პოლიტიკურად ანგაჟირებული. ხო, რა თქმა უნდა, მას უნდა რომ რაღაცა ეს დაატოლოს რეიტინგები და ძალიან სასაცილოა, როდესაც პარტიის და მართველი პარტიის ხელმძღვანელი არასამთავრობო სექტორს ეჯიბრება რეიტინგებში. არასამთავრობო სექტორის ფუნქცია არ არის რომ რეიტინგები კონდეს მაღალი და არჩევნებში იღებდეს საზოგადოების მხარდაჭერას, ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ მე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ თითოეული ეს ადამიანი, რომელიც ჩვენს ორგანიზაციებში მუშაობს და მათ შორის შეიძლება ესენი საჯარო პირები არ არიან, ის ადამიანები შეიძლება გახდნენ სერიოზული თავდასხმის ან შევიწროების მსხვერპლი. როდესაც ბატონი კობახიძე საუბრობს, რომ თურმე ნიკა გვარამიას Facebook სტატუსმა შესაძლოა გამოიწვიოს სერიოზული რეპრესიები ქვეყანაში, რატო არ ფიქრობს ის იმაზე, რა შეიძლება გამოიწვიოს მისი როგორც ამ ქვეყნის ერთ-ერთი პირველი პირის საჯარო განცხადებამ და როგორც ჩანს ეს პარტიის პოზიცია არის საერთოდ მართველი პარტიის პოზიცია, იმიტომ რომ პარტიის ოფიციალური განცხადება უარყო პირიქით ყველა ეთანხმება. რა თქმა უნდა, ყველა არის ერთ იმაზე აზრზე და მე მინდა ახლა რამდენიმე საკითხს ვუპასუხო. ბატონ არჩილს ვერ უპასუხებ მართლა, იმიტომ რომ ვერ გავიგე სხვადასხვა საკითხებზე საუბრობდა და თან მომეჩვენა რომ უბრალოდ რაღაც მისი პირადი წუხილები გაგვიზიარა ამ საღამოს მთელ საქართველოს, რაც სასიამოვნო არის მისი გულწრფელობა, მაგრამ ვუპასუხებ ყველა იმ ძირითად საკითხს, რაზეც გვესაუბრებიან ხოლმე და რაც წამოიჭრა ამ დღეების განმავლობაში. ხო, პირველი, რადგან ნიკა გვარამიას სტატუსი გახდა ამ ყველაფრის საბაბი, ამაზეც შეგვიძლია ორი სიტყვი თქვა. მე ნამდვილად ნახე ნიკა გვარამიას სტატუსი მანამ სანამ ასეთი საჯარო გამოხმაურება მოყვებოდა ამას, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ და არ მომეწონა სიმართლე რომ გითხრათ მართლა მისი ასე ვთქვათ ფრაზეოლოგია და რასაც ამბობდა ამ განცხადებაში, მაგრამ მე ვერ წარმოვიდგინე რომ და არც დაგუშვია ჩვენ 1000 ადამიანის Facebook სტატუსი ხდება ყოველდღიურად, ხო? მათ შორის კი ნიკა გვარამი არის ერთ-ერთი ტელეკომპანიის ხელმძღვანელი, მაგრამ ვერც კი წარმოვიდგინე რომ ეს სტატუსი სერიოზულად უნდა მიმეღო და ამ სტატუსზე რაღაცა სერიოზული განცხადება უნდა გამოვიდგინო. საზოგადოება ელოდებოდა თქვენს რეაქციას. ხო. და ანუ ჩვენ მართლა სერიოზულად ვუდგებით საკითხებს, უფრო მეტიც, როდესაც გირჩმა დადო მოწოდება ტოტალიზატორის გაკეთებაზე, ამასთან დაკავშირებითაც კი მსჯელობდით, ეხლა ეს უნდა მივიღოთ თუ არა სერიოზულად. უბრალოდ შემდეგ იმის გათვალისწინებით, რომ გირჩის წარმომადგენელი ბატონი ჯაფარიძე არის საარჩევნო სუბიექტი და ის არჩევნებში იღებს მონაწილეობას, ბუნებრივია მათ მიერ გაკეთებული კონკრეტული განცხადება მივიჩნიეთ საჭიროდ, რომ ამაზე გარკვეული რეაგირება გქონოდა. მაგრამ ნიკა გვარამია კანონი არ უკრძალავს აგიტაციაში მონაწილეობას და ის მონაწილეობს აგიტაციაში. თვითონაც ამბობენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ ნიკა გვარამია პოლიტიკურ პოზიციას გამოხატავს და ნაციონალური მოძრაობის პოზიციას გამოხატავს და მაშინ მათ ხო კარგად იციან, რომ თუ ნაციონალური მოძრაობის წევრია და ნაციონალურ მოძრაობას გამოხატავს ნიკა გვარამია, მას არ ეკრძალება კანონით აგიტაციაში მონაწილეობა. ამიტომ გაუგებარი არის, რატომ მოითხოვენ და რატომ მიანიჭეს საერთოდ ასეთი სერიოზული მნიშვნელობა ნიკა გვარამიას სტატუსს, მით უმეტეს რომ მას არ აქვს ამ ეტაპზე რაიმე ისეთი და ისეთი ბერკეტი, რომ სერიოზული გავლენა მოახდინოს რაიმე პროცესზე, მას შეიძლება თავისი აზრით გადავიდეს. და რამდენიმე სხვა საკითხი. ხა ხშირად გვეუბნებიან, რომ აი ბატონი ჩიკო თალაკვაძის ფრაზა იყო, რომ აი, როდესაც მიშა სააკაშვილი გაქებთ, ესე იგი რაღაცა ვერ არის კარგად საქმე. მიშა სააკაშვილი ხან ჩვენ არასამთავრობო სექტორის პოზიცია ისეთი არის, რომ ჩვენ ხან ერთ ხელისუფლებას ვაკრიტიკებთ, ხან მეორე ხელისუფლებას, ნამდვილად არ შექმნილა ეს ორგანიზაციები ნაციონალური მოძრაობის პირობებში და მათ შორის ამ ხელისუფლების წარმომადგენლები, როდესაც ისინი ოპოზიციაში იყვნენ, ხშირად იყენებდნენ და იმოწმებდნენ ჩვენს მოსაზრებებს, მათ შორის ქალბატონი ზურაბიშვილი 2013 წელს იმოწმებდა ჩვენს მოსაზრებებს, როდესაც მართლა უკანონოდ არ მიანიჭეს რეგისტრაცია არჩევნებზე და დღეს ასე აღმოჩნდა უბრალოდ, რომ ბატონი სააკაშვილი თუ ვინმე სხვა შეიძლება ეთანხმებოდეს. თუმცა ასევე გაგახსენებთ, რომ ბატონმა სააკაშვილმა გიორგი შვენიერაძეზე მიიტანა ამასწინათი ერიში, როდესაც იგი თავისი გამონათქვამების გამო ასევე გააკრიტიკა არასამთავრობო სექტორმა. ამიტომ ახლა ეს არის სრულიად თითიდან გამოწვეული არგუმენტები და საერთოდ არაფერში არ ჯდება. ასევე საუბარი იყო სიძულვილის ენაზე. სიძულვილის ენაზე, როდესაც საუბრობენ, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული პრობლემა არის სიძულვილის ენა, მათ შორის წინასაარჩევნო კონტექსტში პირველ რიგში. მაგრამ რაში ჯდება იგივე პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება? როდესაც ის საუბრობდა, რომ თავში უნდა ჩავარტყათ, თავში ჩავცხოთ, მე მგონი ამ ეთერში თქვა, რომ თავში ჩავცხოთ ნაციონალურ მოძრაობას და მათ წარმოადგენს. ეს არ ნიშნავს, რომ ასე მეუთმეთეს, ეს არის კიდევ ერთხელ პარლამენტის თავმჯდომარე არის რიგითი წევრი პარტიის, პარლამენტის თავმჯდომარე არის ნაციონალების თავმჯდომარეც იქ, ქართული ოცნებისაც, ევროპული საქართველოსაც. და სწორედ ამიტომ ჩვენ
ყველას მოუწოდებთ, რომ წინა საარჩევნო კამპანია იყოს დაცლილი მაქსიმალურად აგრესიული მოწოდებებისგან, მაგრამ სამწუხაროდ ისინი თავად ქმნიან აგრესიულ რიტორიკას და ამისკენ მოუწოდებენ და ახლა უნდა ეს ნორმალიზებული გახდა ქართულ პოლიტიკურ კულტურაში, როდესაც პოლიტიკოსები ერთმანეთს ასე ესხმიან თავს და ახლა უნდათ რომ არასამთავრობო სექტორიც ამ რაღაცა პროცესში ჩაგვითრიონ და ეს რა თქმა უნდა მიუღებელია. ზოგადად ციდულისენას და დისკრედიტაციას რაც შეეხება, ჩვენ სამართლიანი არჩევნები ვიყავით პირველი, ვინც დაიწყეთ საუბარი სოციალურ ქსელებში მიმდინარე დისკრედიტაციაზე, მათ შორის პოლიტიკოსების წინააღმდეგ, სწორედ საარჩევნო პროცესში და კანდიდატების წინააღმდეგ, რომელიც ამარჩევნებს თანხდებს და ჩვენ ვატარებთ სპეციალურად სოციალურ მედიის მონიტორინგს და ამას აუცილებლად გავაცნობთ საზოგადოებას ამის შედეგებს, რომელშიც სხვათა შორის საუბრობთ როგორც ოპოზიციური კანდიდატების, ასევე ხალბატონი ზურაბიშვილის წინააღმდეგ დისკრედიტაციაზე. და ორ სიტყვას ვიტყვი უბრალოდ, როდესაც საუბრობენ, რომ ხალბატონ ზურაბიშვილს არ იცავთო, როდესაც ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა თქვენს ეთერში გააკეთა განცხადება, რომელიც იყო სალომე ზურაბიშვილის საწინააღმდეგო აგიტაცია, ჩვენ მივმართეთ ცესკოს კონკრეტული საჩივრით, იმიტომ რომ რელიგიური ორგანიზაციის წარმომადგენელს განსხვავებით ნიკა გვარამიასგან ეკრძალება საარჩევნო პროცესში აგიტაციაში მონაწილეობა და ამაზე ჰქონდა შესაბამისი რეაგირება. ახლა არ ვიცი მათ ამის შესახებ არიციან თუ არ უნდათ რომ დაინახონ, მაგრამ ამაზე ჰქონდა შესაბამისი რეაქცია, მაგრამ ასევე ჰქონდა შესაბამისი რეაქცია და საჩივრით მიმართეთ საარჩევნო ადმინისტრაციას, როდესაც ქალბატონმა ზურაბიშვილმა თავად გააკეთა ისეთი განცხადებები, რომელიც შუღლის გამაღვივებელი იყო წინა საარჩევნო პროცესში და ესეც ასევე კანონით აკრძალულია. და ზურაბიშვილზე რომ არ დაგდონ მიკერძოებაში ბრალი, თითქმის ყველა ძირითადი პოლიტიკური აქტორის და სუბიექტის არჩევნო სუბიექტისადმი გვაქვს უკვე რაღაცა სახის საჩივარი ან აუდიტის სამსახურში ან ცესკოში და ჩვენ ზუსტად ასე ვცდილობთ მიუკერძოებლად დავაკვირდეთ საარჩევნო პროცესს და ყველა ვინც დაარღვეს საარჩევნო კოდექსს და საარჩევნო კანონმდებლობას, ყველას მათ რა თქმა უნდა შესაბამის რეაქცია. დიდი მადლობა.